საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ პოლიტიკის ფორმულას, მე სოფო ზურაბიანი ვარ. ავტორიტარიზმის არჩევით ქართულმა ოცნებამ წითელი ხაზები გადაკვეთა. არ იქნება დემოკრატია, არ იქნება დასავლური ერთობა და დასავლური კურსი. არ მინდა ამას ვუყურო. ბრუნდები აქტიურ პოლიტიკაში, ვეცდები ვემსახურო დასავლურ არჩევანს ჩემს მეგობრებთან და ხალხთან ერთად. წერს ტვიტერში გიორგი მარგველაშვილი. მოდით გონებაში ოცნების 8 წელი გადავახვიოთ. ყველა პარტია და პოლიტიკური ლიდერი, ვინც გაგახსენდებათ და მაშინ ივანიშვილის კოალიციაში იყო, დღეს მას აკრიტიკებს და მისი ხელისუფლებიდან წასვლისთვის იბრძვის. 8 წლის თავზე პარტიის გენერალური მდივანი კახა კალაძე თავის დროზე ოცნების რჩეულს და ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს, რომელსაც მან 2013 წელს ხმაც მისცა, პოლიტიკურ პლასტელინს უწოდებს და ამბობს, რომ მას სხვა პარტიებთან მიკედლების პრობლემა არ ექნება, მათ შორის სააკაშვილთანაც. კალაძის კრიტიკის ობიექტი დღეს მხოლოდ მისი ყოფილი პრეზიდენტი არ იყო. მან ზედაპირულ განცხადებებში დღეს ევროპარლამენტარებიც დაადანაშაულა. კალაძის საფეხბურთო კარიერა 20 წელს ითვლის. პოლიტიკური 8-ს. მონა, 4-ხად გაკეცილი თეთრი ფურცელი, წითლად დაწერილი ეს სიტყვა ამ ფურცელზე პოლიტპატიმრების ფლაიერებთან ერთად დღეს მეორედ მოსვლისთვის გამზადებულ შოთაძეს ორმა ოპოზიციონერმა ქალბატონმა აუფრიალა. ელენე ხოშტარიას და თინა ბოკუჩავას სახეზე ივანიშვილის ნიღბები ეკეთათ და არც თუ კომფორტულ გარემოში, სადაც მათ კომიტეტის დარბაზიდან გაყვანას მთელი გულმოდგინებით ცდილობდნენ, მათ მაინც მოახერხეს კომიტეტის ხდომაზე შოთაძისთვის ეთქვათ, რომ ივანიშვილის მონაა. ოპოზიციის პასუხად პროკურორის კანდიდატი აკაკიც პროკურორობის კანდიდატი აკაკი წერეთელს დაესესხა. ოღონდ თქვა ზუსტად ვერა. მხოლოდ აღზრდა ადამიანს რას უშველის თუ ბუნებას მას არ უშველაო ნათქვამია, თქვა ირაკლი შოთაძე. შოთაძის კრიტიკა იყო პარლამენტს გარეთაც. სამოქალაქო აქტივისტები და ლელოს წარმომადგენლები დღეს პარლამენტში საშვების მიუხედავად ისევ არ შეუშვეს. სამაგიეროდ პარლამენტის რკინის კედელზე მათ უკვე სიმბოლოდ ქცეული ეგრეთ წოდებული ფარცხალაძის ბოტასები დააკიდეს და მისასვლელთან წითელი ნაფეხურების სტენსილიც გააკეთეს. ქვეყანაში, სადაც პარტნიორების მთავარწუხილად პოლიტიკური ოპონენტების დევნაა და მართლმსაჯულების მათ წინააღმდეგ გამოყენება, პროკურორი შოთაძე ისევ პროკურორი ხდება. მისი ფორმალური მოსმენა დამტკიცებამდე დღეს იურიდიულ კომიტეტზე იყო. საღამომშვიდობისა კიდევ ერთხელ ამჯერად თინა ბოკუჩავასთან ერთად ვიწყებთ საუბარს დღევანდელ დღეზე. მოგესალმებით თინა, საკმაოდ დამღლელი დღე გქონდათ, ყოველ შემთხვევაში წინასწარ გათვლილი რა უნდა მოგემოქმედებინათ, ასე ვთქვათ, შოთაძის კანდიდატურის გასაპროტესტებლად. რატომ აერჩიეთ ფორმა, რომელიც აერჩიეთ, რის თქმა გსურდათ ამით, იმიტომ რომ თქვენ პრინციპში კომიტეტის ხდომაზე საბოლოოდ ამის თქმის საშუალება ბოლომდე არ მოგეცათ. მოგესალმები სოფო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პროტესტის ეს ფორმა ავირჩიეთ, იმიტომ მე და ელენემ რომ ჩავთვალეთ, რომ ფორმალურ კითხვა-პასუხში ჩართვა შოთაძესთან ყოველგვარ აზრს მოკლებული იყო. ჩვენ რომ გქონდეს იმის იმედი, რომ ერთ გულწრფელ პასუხს მაინც მივიღებდით შოთაძის მხრიდან, ან რომელიმე უმრავლესობის დეპუტატს სინდიშის შეაწუხებდა, როდესაც ჩვენ კრიტიკულ კითხვებს დავსვამდით, ბუნებრივია, მაშინ შესაძლებელია რაღაც ეს საპარლამენტო ბერკეტი გამოიყენო, მაგრამ ჩვენ ხომ ძალიან კარგად ვიცოდით, რომ იმ დღიდან, როდესაც კანდიდატად დასახელდა ირაკლი შოთაძე, დღემდე და ხვალინდელი დღეც წინსწრებად არის გაწერილი ბიძინა ივანიშვილის მიერ, არც საპროკურორო საბჭოს, არც იურიდიულ კომიტეტს, არც პლენარულ სხდომას არანაირი უფლებამოსილება არ გააჩნია, გარდა იმისა, რომ დაასვას ბეჭედი ივანიშვილის გადაწყვეტილებას. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ ესე სიმბოლურად, ასე ვთქვათ, გვეტარებინა ივანიშვილის მიღმები დღევანდელ სხდომაზე, იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დავანახოთ საზოგადოებას ის აბსურდი, რაშიც ვცხოვრობთ, რომ ყველაფერს აკონტროლებს ერთი ადამიანი. იქნება ეს მთავარი პროკურორის დანიშვნა დღეს ირაკლი შოთაძის სახით, თუ იქნება ეს შალვა თადუმაძის უზენაეს სასამართლოში გაწესება, ყველა გადაწყვეტილებებს იღებს ბიძინა ივანიშვილი, რომლის ნიღბითაც დღეს შევედით ამ სხდომაზე. კიდევ ერთი ასპექტი, ასე ვთქვათ, ჩვენი პროტესტის იყო აი ამ ფლაიერების დარიგება, სადაც გამოსახული იყვნენ სხვადასხვა პოლიტპატიმრები, იქნება ეს გიგი უგულავა, თუ ირაკლი ოქროაშვილი, კოშაძე, თუ გავრილოვის პატიმრები და გიორგი რურუა. ეს არის მხოლოდ მცირედ ჩამონათვალი იმ ადამიანებისა, რომლებიც იდევნებიან პოლიტიკური მოტივებით და ბუნებრივია, სწორედ პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტად, რომ შეინარჩუნოს ბიძინა ივანიშვილმა პროკურატურა, ამიტომ დანიშნა ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია საზოგადოებრივი ნდობა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მთავარი განსაზღვრელი, რატომაც შოთაძე მეორედ ბრუნდება ამ პოსტზე, არის ივანიშვილის მის მიმართ ნდობა, რომ ის პოლიტიკურ ოპონენტებთან გააკეთებს იმას, რაც ივანიშვილის დავალება. ანუ ენდობა შოთაძეს ამ კუთხით? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ისევე როგორც ყველა სხვა დანიშვნაში,
ივანიშვილისთვის ამჯერადაც კრიტერიუმი არ არის ადამიანის პროფესიონალიზმი ან კეთილსინდისიერება ან სხვაგვარი განსჯა იმისა თუ რამდენად შესაფერისია ეს ადამიანი ამა თუ იმ პოსტისთვის, მისი ერთადერთი შერჩევის კრიტერიუმი ასეთ თანამდებობებზე არის ლოიალობა და ლოიალობასაც ვერ დავარქმევდი, იმიტომ რომ შეიძლება კეთილსინდისიერ ლოიალობაში მოიაზრებოდეს ის, რომ ხანდახან ზემდგომის ფორმალურის თუ არაფორმალურის გადაწყვეტილებები გააკრიტიკო, ეს არის მონობა, სწორედ ამიტომ მივმართეთ, ასე ვთქვათ, მას იმ სიტყვებით, რა სიტყვებითაც მივმართეთ, რომელიც არ მოეწონა, მაგრამ ეს არის პოლიტიკური განაცხადი. დიახ, ის არის ივანიშვილის მონა, დიახ, მათ შორის ის დეპუტატები, რომლებიც იკავება პარლამენტის სკამებს, დღეს არიან ივანიშვილის მონები, ეს არის ძალიან ცალსახა პოლიტიკური განაცხადი, რომელიც უნდა დავასრულოთ. არ შეიძლება 21 საუკუნეში ქვეყანაში, რომელსაც აქვს იმის ამბიცია, რომ გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი, მონათმფლობელობა იყოს დაწესებული, სადაც ერთი ადამიანი აკონტროლებს ყველა ინსტიტუციას. რას გაფიქრებინებთ შოთაძის დანიშვნა ხელმეორედ, რომ ივანიშვილი აპირებს პოლიტიკური ოპონენტების დევნის გაგრძელებას? ეს არის მისი ხაზი? არ გამოვრიცხავ ამას სოფო, იმიტომ რომ იმდენად რაღაც აგონიურ მდგომარეობაში იმყოფება ივანიშვილი, რომ მის გადაწყვეტილებებს ყოველგვარი რაციონალობა მოკლებული აქვს. სხვაგვარად მიხვდებოდა, რომ ეს პოლიტიკური დევნა ოპოზიციას კი არ ასუსტებს. ხა ბუნებრივია, ადამიანურად ძალიან რთულია, როდესაც უყურებ თუნდაც გიგი უგულავა მესამედ როგორ ბრუნდება ციხეში და ხედავ მის ოჯახის წევრებს, მაგრამ ეს პოლიტიკურ ოპოზიციას არ ასუსტებს. პირიქით, მეტ შემართებას გვაძლევს, მათ შორის მაგალითად იმისთვის, რომ მეტი ერთობა იყოს ჩვენ შორის, რომ კიდევ უფრო მეტი ერთობით და სიმტკიცით მივაღწიოთ იმ საბოლოო მიზანს, რაც ჩვენ დღეს გვაერთიანებს. ეს თუ ვინმეს ასუსტებს ივანიშვილს და თუ ვინმეს უქადის ძალიან ცუდ მომავალს, უქადის ივანიშვილს, იმიტომ რომ ასეთი ავტორიტარები, ასეთი ოლიგარქები, რომლებიც ოპოზიციური სპექტრის დევნით ასე ვთქვათ, მიდიან არჩევნებამდე და ცდილობენ ამ გზით რამენაირად შეცვალონ ის გარდაუვალი დამარცხება, რაც მათ ელით, ძალიან ცუდად ამთავრებენ. ტყუილად არ არის, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები უკვე ასე აქტიურად საუბრობენ მაგალითად სანქციებზე ივანიშვილის მიმართ, ხო? ეს მოიტანა სწორედ იმან, რომ ამ ადამიანმა აირჩია არა მეტნაკლებად მაინც რაღაც დემოკრატიული, ასე ვთქვათ, ფასადის შენარჩუნება, არამედ გადავიდა პირდაპირ ღია პოლიტიკურ და ფართომასშტაბიან პოლიტიკურ დევნაზე, სადაც მათ შორის მედიაც აღარ არის დაცული, ხო? იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა დამოუკიდებელი მედიის დამფუძნებელი თუ დირექტორი ან მფლობელის მამა ან ოჯახის წევრი ან რაიმე სახით მედიასთან დაკავშირებული იმყოფება დევნის ქვეშ დღესდღეობით. თქვენ ამბობთ, რომ ივანიშვილი შეინარჩუნებს ამ ხაზს მართლმსაჯულების გამოყენებას ოპონენტების წინააღმდეგ, იქნება ეს პოლიტიკური თუ კრიტიკული მედია მენეჯერები, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ეს გაძლიერებთ. არ მგონია, რომ ივანიშვილი არ ფიქრობდეს იმ საბოლოო მიზანზე, რაზეც ფიქრობთ თქვენ და ეს არის არჩევნები. რა გათვლა აქვს მას მაშინ? იგივე გენერალური პროკურორი არჩევნების კონტექსტში სანდო რა სურათია ეს თქვენთვის, რატომ? მათ შორის, როდესაც აირჩია გახარია და აქაც ერთი პარალელი მინდა აუცილებლად გავავლო. გახარია ნორმალურ დემოკრატიულ სახელმწიფოში აუცილებლად მას მოუწევდა პასუხების გაცემა გამოძიებისთვის. იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც მოხდა 20-21 ივნისს. რა გააკეთა ივანიშვილმა? ივანიშვილმა თქვა, რომ დიახ, გახარი არის ოდიოზური ფიგურა, დიახ, ის არის მთავარი სიმბოლო 20-21 ივნისის ძალადობისა, მაგრამ მე მას დავაწინაურებ. ანუ მან ხალხს უთხრა, რომ მას არ აინტერესებს საზოგადოებრივი აზრი. იგივე მოხდა შოთაძის შემთხვევაში. შოთაძე გადააყენა იქ ვიდექით. გვახსოვს ეს მომენტი, როდესაც პროკურატურის წინ იყო საკმაოდ დიდი რაოდენობა ხალხის, შემდეგ ეს ადამიანები დაიძნენ პარლამენტისკენ, ეს იყო პრინციპში ყველაზე ფართომასშტაბიანი გამოსვლა, რაც კი ქართული ოცნების პირობებში ყოფილა. და მაშინ სწორედ მიიღო ივანიშვილმა გადაწყვეტილება შოთაძის გამოყენება. და შემდეგ დააბრუნა ის. ანუ რატომ ვავლებ ამ პარალელს გახარიასთან? იმიტომ რომ ამ დანიშვნებით ივანიშვილი გვეუბნება, რომ მას არ აინტერესებს საზოგადოებრივი აზრი. რომ სწორედ საზოგადოებრივი აზრის ნიველირების და უგულებელ ყოფის ცინიკურად, სრულიად და თავხედურად
ის გააკეთებს ასეთ გადაწყვეტილებებს და არჩევნებსაც ამ კონტექსტში უყურებს. არჩევნებს ის არ უყურებს იმ კონტექსტში, რომ მოიპოვოს საზოგადოებრივი ნდობა. ის არ ფიქრობს, რომ აი რამენაირად იქნება მართლაც ეს 7 წელში გაფუჭებული საქმე და რა ვიცი, სხვა ტერმინითაც შეიძლება ადამიანმა მოიხსენიოს გუშინდელი გაბუნია სიუჟეტი მახსენდება მაგალითად მთავარ არხზე. ხო, ანუ ეს საშინელება, რაც ქვეყანაში ხდება, ეს ეკონომიკური სიდუხჭირე, ის გაცრუებული იმედები უამრავი ადამიანისა, რომელმაც ხმა მისცა ბიძინა ივანიშვილს მათ შორის 2012-ში. იმიტომ რომ იყო ასეთი ძალიან ბევრი მოქალაქე, ხო, რომელიც იყო უკეთესი მოლოდინით საარჩევნო ყუთთან მისული. ეს ყველაფერი ბუნებრივია გამორიცხავს იმას, რომ ივანიშვილმა მოიპოვოს საზოგადოებრივი მხარდაჭერა და ამიტომ სწორედ მან გადაწყვიტა, რომ ძალოვნების გამოყენებით, საგამოძიებო უწყებების გამოყენებით, ოპოზიციის დევნით, განსხვავებული აზრის დევნით, მედიის შეზღუდვით, არასამთავრობოებზე თავდასხმით და ალტერნატიული რეალობის შექმნით იმედის, Facebook ტროლების და მასში დაქვემდებარებული, ასე ვთქვათ, მედია საშუალებების და ინტერნეტ სივრცის გამოყენებით, რამენაირად ხელი გადაუგრიხოს ქართულ ხალხს. ამაში ანუ არჩევნები მისთვის სინამდვილეში არის საზოგადოებისთვის ხელის გადაგრეხვის ღონისძიება. და ეს როგორ მთავრდება, ამას ძალიან კარგად დაინახავს, როცა არ უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები, იქნება ეს ვადამდელი არჩევნები, თუ იქნება ეს არჩევნები ოქტომბერში. მივდივართ არჩევნებამდე, ბუნებრივია ყველა ფიქრობს, რომ ამ ქვეყანაში არჩევნებით უნდა მოხდეს ნებისმიერი ცვლილება, რაც იქნება, ამიტომ ითხოვს ყველა ოპოზიცია მათ შორის ერთი მაგიდის ირგვლივ პროპორციულ არჩევნებს, ან გერმანულ მოდელს, ან კიდევ 1000 რამეს, რომელსაც ითხოვდა, მაგრამ თქვენ დიალოგის რეჟიმში აღარ ხართ, მიგაჩნიათ, რომ ამას არ აქვს აზრი. თუ მოისმინეთ რამდენიმე წინადადება ქართული ოცნების ყოფილი წევრებისგან, რომ ისინი არიან მზად, რომ შესთავაზონ ქართულ ოცნებას, მაგალითად იგივე 150-ის დატოვება თუ 2024-ში იქნება პროპორციული, ან კიდევ რაღაც სხვა ახალი, ბექანაცვლიშვილს ჰქონდა ასეთი ინიციატივა. ოპოზიციას თუ ფიქრია აი ამ ნაწილზე, რომლებიც გამოიყო ქართულ ოცნებას და ამბობენ, რომ მათაც აქვთ ალტერნატიული წინადადებები, ქართული ოცნება ამბობს, რომ ჩვენ მოვისმენთ. და მომხვდა ყურში ასეთი სიტყვა არჩილ თალაკვაძისგან ოპოზიციის ამ ნაწილს, როცა საუბრობდა თქვენზე. ანუ ფიქრობთ, რომ შეიძლება ოცნებამ იპოვოს გზები, რომ რაიმე ტიპის მოლაპარაკების ფორმატის შექმნა, სადაც არ იქნებით თქვენ, ანუ ის ადამიანები, ვინც ლეიბორისტული პარტიის ოფისში მრგვალი მაგიდის ირგვლივ შედხართ. ლეიბორისტული პარტიის ოფისში ზის პრაქტიკულად სრული ოპოზიციური სპექტრი. მთავარი ძალა ამ ფორმატისა მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ ასეთი განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებების პარტიებმა შევძელით ერთ მაგიდასთან დაჯდომა. იქ არ შეხედან მხოლოდ საპარლამენტო პარტიების წარმომადგენლები, იქ არ ზის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. ეს არის რეალურად საერთო ოპოზიციური ფორმატი. შესაბამისად, ამ საერთო ოპოზიციური ფორმატის ჩანაცვლებას ბიძინა ივანიშვილი ვერ შეძლებს, ვერც ქართველი ხალხის თვალში და ვერც საერთაშორისო პარტნიორების თვალში. ანუ მისი მოლოდინი თუ ის არის, რომ რაღაცა ფანტომურ ოპოზიციურ ელემენტებს ან თუნდაც მისგან წასული ადამიანების თანხმობის პირობებში შექმნის ილუზიას კონსენსუსის ეს ვერ გამოვა, იმიტომ რომ კონსენსუსის არსი, რომელზეც საუბრობს მთელი საერთაშორისო საზოგადოება, არის ის, რომ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების ადამიანები თანხმდებიან. ახლა რაც შეეხება ამ 150 ფორმულას, 150 არ გაჟღერებულა ეხლა, 150 გაჟღერდა მაშინ, როცა ჯერ კიდევ ჩემი პოლიტიკური ძალა, ისევ როგორც დანარჩენები, ისხდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან. და თქვენ მას უთხარით უარი მაშინ. და ჩვენ მაშინაც თქვით უარი, დიახ, და თქვით უარი არა მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით, არამედ სრული ოპოზიციური სპექტრის სახელით, იმიტომ რომ მაშინაც ოპოზიციამ ჩათვალა, რომ ეს არის უბრალოდ ციფრებით ვაჭრობა და ვაჭარ ივანიშვილთან ამ ვაჭრობაში შესვლას არავინ აპირებს, იმიტომ რომ ჩვენი ამოსავალი წერტილი არის არა ციფრებით ვაჭრობა და სკამებით ვაჭრობა, არა. ჩვენი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ
შესრულდეს ის დაპირება, რაც გაიცა ქართულ ხალხზე, ეს არის სრულად პროპორციული სისტემა და მივიღოთ ან სრულად პროპორციული სისტემა, ან პროპორციის ეკვივალენტი, რომელიც რეალურად იქნებოდა ის მოდელი, რომელიც ჩვენ დავდეთ მოლაპარაკების მაგიდას. ამგვარი მაგიდის ირგვლივ შემოერთებას გიორგი მარგველაშვილიც გეგმავს ეს ჩვენს ეთერშიც თქვა მან. თქვენ როგორ უყურებთ ამ ფაქტს? მხოლოდ დადებითად შემიძლია შევაფასო ნებისმიერი ადამიანის გააქტიურება, ვინც თვლის, რომ აქვს გარკვეული პოლიტიკური კაპიტალი ან მხარდაჭერა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა მართლაც არის გადამწყვეტი ბრძოლა, როდესაც წყდება ჩვენ გავხდებით რუსეთის გუბერნია თუ დავრჩებით დამოუკიდებელი სახელმწიფო, ჩვენ შევინარჩუნებთ სახელმწიფოებრიობას, თუ გავხდებით გაურკვეველი გეოგრაფიული ერთეული, ჩვენ გავზრდით ჩვენ შულებს ამ ქვეყანაში თუ გვენდომება, რომ ისინი წავიყვანოთ სხვაგან და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ბრძოლაში ყველა ადამიანს, ვისაც რაიმე პოლიტიკური კაპიტალი აქვს, ნამდვილად მართებს შემოსვლას, რომ მხოლოდ მივესალმებოდი თუ ვიხილავთ ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტს, ისე როგორც სხვა ნებისმიერ პოლიტიკურად აქტიურ ადამიანს საერთო ოპოზიციურ ფორმაში. შეგიძლიათ მითხრათ, აი რამ გააერთიანა ადამიანები თქვენს ირგვლივ, იდეის ირგვლივ, პრინციპში, რომ იყოს პროპორციული სისტემა ამ ქვეყანაში, რამ გადაალახინა ეს წითელი ხაზები, რაც იყო იგივე ქართული ოცნების ყოფილ წევრებს, ლიდერებს, პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს ყოფილს ხომ, პრემიერ-მინისტრს ჰქონდა პოსტი ამას წინათ გიგი უგულავას დაპატიმრების შემდეგ. რამ გადაალახინა ეს წითელი ხაზები ყველაზე დიდ მაკრიტიკებლებს, იგივე მაგალითად ნაციონალური მოძრაობის და დღეს თქვენ ჰქონდათ ასევე გარკვეული დისკომფორტი კომიტეტის ხდომაზე, სადაც ისხდნენ ადამიანები, ვინც წარსულის შეცდომებს ახსენებდა იგივე ნაციონალურ მოძრაობას. ადამიანებმა, რომლებიც გადაწყვეტილების მიმღები იყვნენ ივანიშვილის პერიოდში, მოახერხეს ამ წითელი ხაზის გადალახვა. მაგრამ ორპოლუსიანი შეფასებებში მაინც ეს საზოგადოება დარჩა. აი ამას თუ აცნობიერებს თქვენი პოლიტიკური ძალა და აი ჯერ მითხარით იმათ რამ გადაალახინა ეს თქვენი აზრით და აი ამ ორპოლუსიანობის გამოსავალს როგორ ხედავთ? მითითებას წარსულის შეცდომებზე არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ 9 წელს იყო შეცდომები, მათ შეეხო ეს შეცდომები და ტკივათ ამ დრომდე, ხომ? თუ გაქვთ პასუხი აი ამ ორი კითხვისთვის. პირველ რიგში ის თუ რატომ გადალახეს ამ ადამიანებმა ეს გარკვეული, ვთქვათ, რაღაცა შემაკავებელი მომენტები. ჩემი აზრით და ეს ნამდვილად მინდა დავიჯერო, იმიტომ რომ დაინახეს მათ, რომ დღევანდელი მოცემულობა არის უკიდურესად საზიანო ჩვენი ქვეყნისთვის. ეხლა რა თქმა უნდა, მე მაგალითად 2012 წლიდანვე ცალსახად ვხედავდი, რომ ბიძინა ივანიშვილი ჩვენი ქვეყნისთვის საზიანო იქნებოდა და ვიყავი იმ პოლიტიკურ გუნდში, რომელშიც ვარ. თუმცა ჩვენი ვალია ამ ეტაპზე, რომ პოლიტიკური დიალოგი ვაწარმოოთ იმ ადამიანებთანაც, რომლებმაც ივანიშვილის შეცდომები დაინახეს მოგვიანებით, ან ჩათვალეს, რომ თუნდაც იმ კოალიციურმა რღვევამ, რომელიც მოხდა 2016 წლამდე, გამოიწვია ივანიშვილის ვექტორის მკვეთრი ცვლილება. ხო, ანუ იყო რომ ამ ადამიანებს თავიდან ჯეროდათ ივანიშვილის კურსის და რადიკალურად შეიცვალა ეს კურსი 2016 შემდეგ. აბსოლუტურად არიან ადამიანები, მათ შორის რესპუბლიკურ პარტიაში, თავისუფალ დემოკრატებში და სხვა ადამიანები, რომელთა თუნდაც პროდასავლურ ვექტორს მე არასოდეს დავაყენებ კითხვის ნიშნის ქვეშ. ასე რომ ასეთი რამ შეიძლება მოხდეს, მაგრამ თავარი დღეს არის არა წარსული, არამედ არის მომავალი. და სწორედ ამ მომავლისთვის ჩემი აზრით ყველა უნდა დავსხდეთ ერთად და ნებისმიერი, ვთქვა რაღაც განსხვავებები, რაც ნამდვილად ქონდა, იქნებოდა ეს მეოთხე პრეზიდენტთან თუ სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან უნდა ჩავაბაროთ წარსულს იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ მომავალი. აი ამ მომავლის შესანარჩუნებლად არის დღეს ეს ერთობა უმნიშვნელოვანესი და რომ გადავიდეთ თქვენს შემდეგ კითხვაზე ორპოლუსიანობასთან დაკავშირებით, ამაშია ჩემი აზრით სწორედ პასუხიც. ორპოლუსიანობის დასაძლევად.
იმიტომ რომ თუ ეს ორპოლისიანობა იწვევს გარკვეულ პოლარიზაციას საზოგადოებაში ან არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მართლაც გაირღვეს ეს და გადავლახოთ და შევძლოთ ივანიშვილის რეჟიმის გასტუმრება იმისთვის, რომ ქვეყანა ამ კრიზისიდან გამოვიყვანოთ, ჩემი აზრით, სწორედ ეს ერთობა გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ყველა ადამიანმა გააკეთოს საკუთარი არჩევანი, საკუთარი პოლიტიკური შეხედულებიდან გამომდინარე და ჰყავდეს შემდეგ პარლამენტი, რომელიც რეალურად წარმოადგენს ხალხს და ხალხის ნებას. Აი ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი და რომელიც შემდეგ ანგარიშვალდებული იქნება ხალხთან, იმიტომ რომ ეს არის სრულად მორღვეული დღეს. იმით რომ ივანიშვილის ნიღბებით შევდივართ ჩვენ დღეს პარლამენტში და გვინდა რომ ხაზი გაუსვათ იმ მანკიერებას, რაც დღეს არსებობს, ხო, იმიტომ რომ რატომ ეს ადამიანი, რომელიც არ არის ანგარიშვალდებული ხალხთან არანაირად აკონტროლებს ყველა ინსტიტუციას და ამით არღვევს დემოკრატიის ფუნდამენტს. იმიტომ რომ მთავარი არსი დემოკრატიის რა არის, რატომ ჯობია სხვა მმართველობის სისტემას, იმიტომ რომ ადამიანს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ხელისუფალი, რომელიც მას არ ემსახურება, გაისტუმროს და მოიყვანოს სხვა, ვინც მას შეუქმნის უკეთეს მომავალს და მე იმედი მაქვს, რომ შემდეგი ხელისუფლება, რომელიც ღრმად ვარ დარწმუნებული იქნება კოალიციური, შეძლებს სწორედ ამ მთავარ საზოგადოებრივი დაკვეთის შესრულებას. თქვენი მთავარი მესიჯია, მოგვეცით პროპორციული სამართლიანი არჩევნები და შემდგომ ვის რა არჩევანიც აქვს შემოხაზავს იმას. რა თქმა არ შეიძლება იყოს ყველა თქვენი მომხრე ამ პრინციპით ხარ. და არც აი აქ ჩაგეკითხებით და ვეცდები რომ დასასრულისკენ წავიყვანო ეს დიალოგი. არ ეცდებით შემომატებას ამ გზაზე ადამიანების, რომლებიც სხვაგვარად ფიქრობენ? რა თქმა უნდა, ვეცდებით. ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის უმთავრესი ამოცანა არის ყოველთვის რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა მოიპოვოს და ადამიანები დაარწმუნოს, რომ სწორედ ის არის პოლიტიკური ძალა, რომელსაც შეუძლია საუკეთესო გადაწყვეტილებები მიიღოს ამ მომრჩევლისთვის. ხო, ხა ბუნებრივია, მაგრამ ის, რასაც მე ვცდილობ, რომ გითხრათ კოალიციური მთავრობის შესახებ, არის ის, რომ ამოსავალი წერტილი, მთავარი არსი, raison d'être, ასე ვთქვათ, ოპოზიციური სპექტრის უნდა იყოს არა მაინც და მაინც ის, რომ ხმები, ასე ვთქვათ, საკუთარი თავისკენ წაიღოს, არამედ კიდევ უფრო უზენაესი მიზნისთვის იბრძოლოს, რაც მდგომარეობს ბიძინა ივანიშვილის დამარცხებაში და ეს არის სხვათაშორის ის მიზეზი, რის გამოც მაგალითად ოპოზიცია თანხმდება მაჟორიტარულ ოლქებზე. თბილისში, ისევ როგორც სავარაუდოდ რეგიონებშიც, რომ ყველამ თავისკენ კი არ გაქაჩოს, ასე ვთქვათ, თითოეული ოპოზიციური ხმა, არამედ სწორედ ერთობით დავამარცხოთ ის რეჟიმი, რომელიც ჩვენს ქვეყანას რაღაცა საშინელებისკენ მიაქანებს. დიდი მადლობა, ეს იყო თინა ბოკუჩავა, რომელიც დღეს აქტიურობდა, ნახეთ, შოთაძის ხელმეორედ გაპროკურორების მოსმენაზე. ნიღბით იყო მისული ელენე ხოშტარიასთან ერთად ივანიშვილის ნიღბით და დაარიგა ფლაიერები, დაურიგა, ასე ვთქვათ, უმრავლესობის წევრებს. ეს იყო გზა, რომელიც დღეს ოპოზიციამ აირჩია შოთაძის კანდიდატურის გასაპროტესტებლად. ახლა ვნახოთ სირცხვილიას მიერ მომზადებული ვიდეო, ირაკლი შოთაძის ტოპ 6 გახმაურებული საქმე, სადაც გია გვილავა საერთაშორისო გამჭვირვალობიდან განმარტავს, რატომ არ უნდა მტკიცდებოდეს ხვალ შოთაძე ხელმეორედ გენერალურ პროკურორად. ირაკლი შოთაძე საქართველოს მთავარი პროკურორის თანამდებობას ერთხელ უკვე იკავებდა 2015-2018 წლებში. ირაკლი შოთაძე არის სამართალდამცავი, ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ფინანსურ პოლიციაში, იყო პროკურატურაში, შემდეგ ქართული ოცნების დროს იყო მთავარი პროკურორი. ირაკლი შოთაძე იყო ერთ-ერთი მბრალდებელი საქმეზე, სადაც ორი ადამიანი 11 წელი იჯდა ციხეში, ისე რომ საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ მათ დანაშაული არ უმტკიცდებოდათ. 2017 წელს ეს ხალხი ციხიდან გაათავისუფლეს და გაამართლეს. მაჩალიკაშვილის საქმე არის ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ბოლოდროინდელი საქმე, რომელიც დღესაც უმწვავესია. აქ სამწუხაროდ პროკურატურამ არ განახორციელა მისი მთავარი ფუნქცია და არ დაიწყო გამოძიებაზე სათანადო ზედამხედველობა. არსებობდა ეჭვები, დღემდე არის, რომ პროკურატურა მთელი ამ პროცესის განმავლობაში მოქმედებდა დანაშაულის დასაფარად. ბუნებრივია ეს ვერ მოხდებოდა შოთაძის გარეშე. ბირჟა მაფია საქმე არის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი, როგორც შეიძლება სისტემა გამოყენებული იქნეს ადამიანების დასაჩაგრად. ეს არის ისეთი საქმე, სადაც ფიგურებს პოლიციელების დანაშაული ძალიან ცალსახა და ნათელი და სამწუხაროდ პროკურატურამ აქაც არ გამოიძია ეს საქმე და არ მიიყვანა იგი ბოლომდე. კიდევ ერთი ძალიან გახმაურებული საქმე, რომელიც შოთაძის პროკურორობას უკავშირდება, არის ციანიდის საქმე, რომელშიც აბსოლუტურად ყველას ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი აქვს. შოთაძე იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც გამოვიდა და თქვა, რომ დანაშაული მზადდებოდა
პატრიარქის წინააღმდეგ და როგორც აღმოჩნდა, დანამშრომლული სხვა ადამიანის წინააღმდეგ გზადდებოდა და ის ვინც დააკავეს, არსებობს უამრავი ხარვეზი და პრობლემას. როგორც ჩანს, შოთაძეს აქვს ძალიან დიდი ნდობა ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, იმიტომ რომ ის დაესწრო ბიძინა ივანიშვილის მიერ ორგანიზებულ არაფორმალურ გარჩევას, სადაც ორი ბიზნესმენი მონაწილეობდა, იხილავდნენ ისეთ საკითხებს, რომელიც არ უნდა ყოფილიყო განხილული ასეთ კერძო და საიდუმლო შეხვედრებზე. შოთაძე მონაწილეობდა არაფორმალურად, მიუხედავად იმისა, რომ იყო მთავარი პროკურორი. როგორც ჩანს, იგი საკუთარ გავლენებს იყენებს ბიძინა ივანიშვილის მიერ რაღაცა ბიზნეს საკითხების გადაწყვეტის ხელშეწყობისთვის. ყველაზე გამორჩეული ტრაგიკული საქმე, რომელმაც ძალიან კარგად ანახა საზოგადოებას, რა პრობლემების, სისტემური პრობლემების წინაშე დგას სამართალდამცავი უწყებები, ყველა სამართალდამცავი უწყება, იყო სარალიზის პრელობის საქმე. ამ დროს შოთაძემ აიღო პოლიტიკური პასუხისმგებლობა და გადადგა, რაც კარგი ნაბიჯია, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მისი ეს გადაწყვეტილება არ იყო გულწრფელი და იგი ცდილობს დაბრუნდეს ამ პოზიციაზე. ამ ქვეყანას სამწუხაროდ არასდროს არ ყოლია დამოუკიდებელი პროკურატურა, რაც ძალიან ბევრ პრობლემას ქმნის და ყველაზე მთავარი პრობლემა არის ის, რომ ყველა ხელისუფლება პროკურატურას საკუთარი ინტერესებისთვის იყენებს. ჩვენი სურვილი და მიზანი არის ის, რომ ამ ქვეყანაში პროკურატურა იყოს საერთოდ დაცული, ჩახსნილი პოლიტიკური ინტერესებისგან და პოლიტიკური პროცესებისგან. პროკურატურაში შიგნით იყოს დეცენტრალიზებული სისტემა, სადაც პროკურორებს აქვთ მაღალი დამოუკიდებლობა, სადაც ხალხი იმიტომ წინაურდება, რომ აქვს კვალიფიკაცია, პროფესიონალიზმი და გამოცდილება და გარდა ამისა პროკურატურა უნდა იყოს ის ორგანო, რომელიც ზედამხედველობას გაუწევს გამოძიების ხარისხს. პროკურატურამ უნდა შეამოწმოს გამოძიება და შემდეგ წაიღოს საქმე სასამართლოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ადამიანის უფლებები არ დაირღვეს ხელისუფლების სურვილების მიხედვით. პრინციპში ამ მოკლე ვიდეოში ყველა პრეტენზიაა ნათქვამი, რატომ ფიქრობს სამოქალაქო საზოგადოება ოპოზიციასთან ერთად, რომ შოთაძე არ არის შესაფერისი კანდიდატი, მით უმეტეს ხელმეორედ გასაპროკურორებლად. ჩვენ ახლა ბრუნდებით სტუდიაში, კაკო ბობოხიძეა ჩვენი სტუმარი, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. აკაკი, მოგესალმებით. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭათ, მას შემდეგ რაც მრავალსაათიან კომიტეტის ხდომას ადევნეთ თვალი? მე დამჩა კიდევ უფრო მძიმე შთაბეჭდილება, ვიდრე შოთაძეზე არ მინდა სიტყვა ვიხმარო პროფესიონალი, იმიტომ რომ პროფესიონალი თავის თავში გარდა ცოდნისა გულისხმობს თავისი პროფესიის მიერ პატივისცემელ ადამიანს და როდესაც გენერალური პროკურორის სხვისინების შემსრულებელია, მას მინიმუმ კვალიფიკაციის პარალელურად აკლია თავისი პროფესიის მიმართ პატივისცემა, ამიტომ შოთაძეს პროფესიონალად ვერ ჩავთვლი, მაგრამ თვლიდი და მეგონა რომ ეს კაცი მცოდნე მაინც იქნებოდა, ესე ვთქვათ რა, არ ვიცი, ცოდნესაც რას დავარქმევ, მაგრამ მე დღეს რომ მოვუსმინე, აქაც კი მძიმე შთაბეჭდილება დაამჩა, მას თითქოს ტექსტის წაკითხვაც კი უჭირდა. მაგრამ ამაზე არ არის ახლა ეს არ არის მნიშვნელოვანი, ის იქნება პროფესიონალი, არ იქნება პროფესიონალი, იქნება მცოდნე, არ იქნება მცოდნე, ის ხო არ ინიშნება იმით, რომ მან ვთქვათ გენერალურ პროკურატურაში რაიმე ღირებული მოღვაწეობა წარმართოს, ის ინიშნება გარკვეული ვიწრო პირადი აი ჩამოთვალეს უკვე ჩერჩეზეულკეთესად. არაფერი თქვენი აზრით. ინიშნება პირველი, რაზე მეტყველებს ეს დანიშნა ჩემთვის. პირველი, საქართველოში არის უამრავი მაღალკვალიფიციური ადამიანი, მაგრამ მაღალკვალიფიციურობა არ კმარა თურმე თანამდებობაზე დასანიშნად. საჭიროა ერთგულების ნიშანიც. ამიტომ ბიძინა ივანიშვილმა მაღალკვალიფიციურებიდან გადმოვიდა ერთგულებში, სადაც შეიძლება იყოს მაღალკვალიფიციურიც და არა მაღალკვალიფიციურიც. აქაც დავინახეთ, რომ ბიძინა ივანიშვილი ერთგულებშიც ბიძინა ივანიშვილის სათადარიგო სკამით ძელი მაინც და მაინც არ აქვს. ბიძინა ივანიშვილი ატრიალებს ერთსა და იგივე ფიგურებს, რაც არ არის საზოგადოოდ მომგებიანი. ამიტომ ის არ მიდის ამოწურა ერთგულების რესურსი? ერთგულების რესურსი კი არ ამოწურა, ერთგულ ადამიანთა რესურსიც არის ძალიან მცირე, რომელიც ვთქვათ შეუსრულებს მას იმ ამოცანებს, რომელიც ამოცანებიც მას ამოცანებზე უნდა დაკონკრეტდეთ ახლა. როგორც ჩანს დგას. აი ირაკლი შოთაძის ფრაზა აქვს, ეგრეთ წოდებული ფონდის საქმე, რომელზეც უგულავას პატიმრობა შეეფარდა საქართველოს ისტორიაში, ალბათ უდიდესი კორუფციული ფაქტიაო, თქვა დღეს მან. ყუილია. გიგი უგულავას მოდი ესე ვთქვათ, რომ პირდაპირ შემხებლობა არც ჰქონდა ადამიანებს, ვინც ვერ არის გარკვეული ამ დეტალებში, ფონდი იყო დამოუკიდებელი, მაგრამ მოდი დავანებოთ თავი, რომ იურიდიულად იყო დამოუკიდებელი, მაგრამ პოლიტიკური გავლენები ჰქონდა, ვთქვათ, ხო? ისე როგორც დღეს ვთქვათ, ქართული ოცნება იძახის, რომ სასამართლო დამოუკიდებელია, მაგრამ სასამართლოზე აშკარად აქვს პოლიტიკური გავლენები. გიგი უგულავას რა ბრალდება, რომ მან ფონდში დაასაქმა ადამიანები პარტიული ნიშნით. და დაასაქმა არა მარტო იმიტომ, რომ ისინი ჭირდებოდა ფონდში, არამედ ფონდში დასაქმებული ადამიანები გამოიყენა
პარტიულ აქტივისტებად. ეს ბრალდება, ხო? გიგი უგულავას და არანაირი 50 მილიონის მითვისება არ ბრალდება გიგი უგულავას. ასეთ შემთხვევაში ირაკლი იმას, რა ქვია, შოთაძეს მინდა ვკითხო, რა შეფასებას მიცემს კახი კალაძის განცხადებებს, როცა ის აცხადებს, ხო, პარტიულ აქტივს ვასაქმოთ, აბა ვინ უნდა დავასაქმოთ მერიაში. ან რას შეფასებას მიცემს ბატონი შოთაძე კონტროლ აუდიტის სამსახურის დასკვნებს, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ არა მარტო რომელიმე რაიონში, არამედ უამრავ რაიონში არის ერთმანეთის პარალელური სტრუქტურები გაკეთებული, ანუ სტრუქტურები, რომლებიც ფორმალურად ერთსა და იგივე საქმეს უნდა აკეთებდნენ და ეს მხოლოდ იმიტომ არის გაკეთებული, რომ პარტიული აქტივისტები იყვნენ დასაქმებული, ოღონდ ფონდისგან განსხვავებით, ისინი იქ დასაქმებული კი არ არიან, გაფორმებული არიან, არაფერს არ აკეთებენ, უფრო მეცაც გეტყვით, ავიღოთ ნებისმიერი რაიონი. აი უბრალოდ აი თვალდახუჭული დავადოთ რაიონს ხელი, არ აქვს მნიშვნელობა რომელი რაიონია, ჩავიდეთ რომელიმე რაიონში და ვნახავთ ერთ რამეს, რომ რომელიმე სამსახურში გაფორმებული ან დასაქმებული ბჭყალებში ადამიანების რაოდენობა იმდენია, რომ შეუძლებელია იმ ოთახში ეტეოდეს, რომელ ოთახში სამსახური არის გაფორმებული. ხო შეიძლება 10 კვადრატულ მეტრ თუ სამსახური ფუნქციონირებს 10 კვადრატულ მეტრ ოთახში, იქ იყოს 100 ადამიანი თქვათ დასაქმებული. შეუძლებელია. ხო თუ არ არის თქვენ ახლა ამბობთ, რომ ქართული ოცნება უარესს აკეთებს, ვიდრე ქართული ოცნება უარესს კი არ აკეთებს. მე არ შევდივარ. არა, მე კი არ შევდივარ დეტალებში. 2013 წლიდან მოყოლებული აკეთებს. ამას ქართული ოცნება შოთაძის ამ ფრაზის თქმელი ადამიანის ერთგულებას გულისხმობდი. ვინ სიტყვის, რომ პოლიტიკური ოპონენტების დაჭერას აქვს სამართლებრივი საფუძველი. შოთაძის ფუნქცია არის მან იპროკუროროს შეჩევით. ანუ მან პროკურორობა უნდა აღასრულოს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილისთვის არასასურველი პოლიტიკური ფიგურების მიმართ, ან შიდა პარტიულ შიდა პარტიულ, რა თქმა უნდა, არ ეძებოს სამართალი. და ასეთი კადრების სიმცირე აქვს დღეს ივანიშვილს ერთგულების? ერთგულება და შემსრულებლობა ჭირდება ყველაფერს ხელის მოწერა უნდა შეგვიძლია. შოთაძე გამოცდილია ამ ხრივ? შოთაძე გამოცდილი არა, შოთაძე მზად არის როგორცაც ხელი მოაწეროს ბევრ რამეს რა. გამოცდილია შესრულების დავალებების ამას გულისხმობ. შესრულებაში გამოცდილებას მე კიდე ცოტა სხვა რამეს დავარქმევდი, ისე უნდა შეასრულო, რომ ხარვეზები არ დარჩეს. მაგალითად, ხორავას საქმეზე ისე იყო შესრულებული, რომ იმას შესრულება არ ქვია. აი, როგორ საკმარისი იყო ხორავას ქუჩის საქმე გასულიყო საგამოძიებლო კომისიაზე და ყველაფერი გამოჩნდა. ანუ თავი არც კი შეიწუხეს, რომ თუნდაც საქმე გაეყალბებინათ მაღალ კვალიფიციურად. საქმის გაფუჭება მაღალ კვალიფიციურადაც შეიძლება. არა, აი უბრალოდ ბრალდება იყო გიგი უგულავასთან დაკავშირებით, რომ ერთი და იგივე საქმეზე ორჯერ დაიჭირეს გიგი უგულავაო და თქვენი აზრით აი ამ ბრალდებები, რადგან ხშირად მესმის ოპოზიციის მხრიდან, ივანიშვილი აღარ ფიქრობს, როგორ გამართლდება ეს ან როგორ გამოჩნდება საზოგადოების თვალში, მისთვის მთავარია მიზნის მიღწევა დღეს? სოფო, მე სხვათა შორის არა მარტო ივანიშვილის მომხრეებში, ჩვენს მომხრეებშიც კი გაჩნდა გარკვეული ყოფნანი, რომ აი რა ხდება, ნუ თუ ეს კაცი ისე ძლიერია, რომ დასავლეთის ასსაც კი არ უწევს, პარტნიორების ასსაც კი არ უწევს ანგარიში. ანუ ბიძინა ივანიშვილმა მოკლევადიანად თავისი ამოცანა შეასრულა, მას ამ თავისი ვითომდა მტკიცე და არავის ანგარიშის გაწევის ნაბიჯებით უნდა რომ თავისი ამორჩეველი პირველში დაარწმუნოს თუ რამყარად გზნობს თავს. ამ დროს ყველაფერი პირიქით არის სოფო და მარტივი რამის გამოა. დღემდე ივანიშვილი ახერხებდა მოეგო არჩევნები და შეენარჩუნებია სახე-დასავლეთთან. მას არჩევნების მოსაგებად არ ჭირდებოდა სახის წაშლა. არ ჭირდებოდა ისეთი ნაბიჯების გადადგმა, იმდენად ადვილად იგებდა ბჭყალებში არჩევნებს, რომ მას რადიკალურ ნაბიჯებზე წასვლა არ ჭირდებოდა. დღეს ბიძინა ივანიშვილი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. მან თავისი იმიჯი პრაქტიკულად ჩამოიხსნა, ხო, მთლიანად დასავლეთთან ჩამოიხსნა, ესე ვთქვათ, ნიღაბი და რატო? აი, როგორ არ ჭირდება მას, ვთქვათ, კეთილგანწყობა დასავლელი პარტნიორების, ბიძინა ივანიშვილი თulis მარტივად, თუ არჩევნები წავაგე, არც კეთილგანწყობა მჭირდება და არც პოლიტიკა არ ჭირდება საერთოდ, მაშინ კიზინგერი მის მიმართ იქნება კერძო რიგითი პირი ივანიშვილის მიმართ კეთილგანწყობილი თუ ავადგანწყობილი, მას ეს არ აინტერესებს. მან დაინახა, რომ თუ ცივილურად მოიქცევა დასავლეთი დემოკრატიის ესე ვთქვათ სტანდარტების ფარგლებში, ასეთ შემთხვევაში ის არჩევნებს აგებს. ამიტომ მან არჩევნებსა და სახის შენარჩუნება შორის
გადაწყვიტა რომ რამენაირად მოიგოს არჩევნები. ოღონდ ის რომ მან ასე გადაწყვიტა ეს არ ნიშნავს რომ არჩევნებს მოიგოს. მას უბრალოდ იმდენად უჭირს რომ არჩევნების მოსაგებად სხვა გზა არ დარჩა. და მე ვფიქრობს მარტივად რომ როგორც კი მოიგებს საქართველოს არის მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანა დასავლეთისთვის და მე უკვე მოგებულზე სხვა გზა არ დარჩება დასავლეთ პარტნიორებს ისევ ეცდებიან მეტნაკლებად ნორმალიზება მოახდინონ ივანიშვილთან როგორც უკვე ახლად არჩეულ ხელისუფლებასთან. ოღონდ ვიმეორებ ეს არის ივანიშვილის ძიმე მდგომარეობის შედეგი ყველაფერი რა. მესმის ბატონკობა, მაგრამ რა მინდა რომ ჩაგეკითხოთ, ნახეთ, ლეგიტიმაცია არჩევნების ძალიან ბევრჯერ შემხვდა განცხადებებში, რომელიც საერთაშორისო პარტნიორების, შეშფოთებული საერთაშორისო პარტნიორებისგან მოდის. არჩევნების ლეგიტიმაცია ახსენა, რასაც შეიძლება საფრთხე შეექმნასო კვირიკაშვილმა ყოფილმა პრემიერმა, ხომ? აი ამის საფრთხეს ივანიშვილი ვერ ხედავს თქვენი აზრით უკიდურესად ელის რომ არ დაწერს ამას ოდირი არ იტყვის რომ სოფო კიდე ერთხელ მომგო ივანიშვილი თუ აგებს საერთოდ არ აინტერესებს რას დაწერენ საქართველოსზე და რა ურთიერთობა ექნება საქართველოსთან. ამიტომ მან ჯერ უნდა მოიგოს და ამის მერე ერთდროულად ივანიშვილი დღეს ვერ ახერხებს ყველა ამოცანის გადაწყვეტას. ანუ მისი პირველი ამოცანა მოიგოს. მან თუ არ მოიგო აღარ აინტერესებს ამ ქვეყნის არაფერი. ამიტომ მან ჯერ უნდა მოიგოს. სხვანაირად როგორ ვერ უნდა მოიგოს თქვენი აზრით ოპოზიციის პირისპირ ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი ამარჩევნებს ვერ მოიგებს ერთ შემთხვევაში. მე ვამბობ ესეთ რამეს. თუ ბიძინა ივანიშვილი თუ ამ არჩევნებს ვერ იგებს და თუ ერთს პროპორციულს იგებდა, მაშინ რატომ არ გადავიდა პროპორციულზე თუ ორივე შემთხვევაში აგებს? ერთი ძალიან მარტივი მიზეზის გამო. 40%-იანი, 25 მით უმეტეს უფრო ნაკლებ პროცენტიანი ბიძინა ივანიშვილი უკვე წაგებულია, ხო, გებულობს იმდენს, რამდენ პროცენტსაც იღებს, ხო, პროპორციული სისტემა ამით არის. მაგრამ მაჟორიტარული სისტემა რის საშუალებას გაძლევს პროპორციულ ნაწილი რომ წააგო, იქნებ თეორიულად არის შანსი რომ იქნებ მაჟორიტარების ხარჯა მაინც მოიგოს. და მინდა გითხრათ რომ ჩვენც გვქონდა იგივე იმედი 2012 წელს, როგორც კი ჩვენ დავინახეთ რომ პროპორციულ სისტემით უკვე ვაგებდით, ანუ პარტიულ ნაწილს ვაგებდით, მე გაგახსენებ თქვენ იგივე ვთქვათ მაშინდელი ჩვენი ლიდერის მიხეილ სააკაშვილის გამოსვლას, როცა მან თქვა რომ მიუხედავად იმისა რომ პროპორციული წავაგე და ამას ვაღიარებთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს მაინც გამარჯვების შანსი, იმიტომ რომ მაჟორიტარებს ვიგებთ. ანუ ბოლომდე გქონდა იმედი. ოღონდ ამ იმედმა არ გაამართლა. ოღონდ ეს რო არ გაამართლა, იმას კი არნიშნავს რომ არ გქონდა. ბიძინა ივანიშვილსაც აქვს იმედი, აქ გარდაულად წაგებულია და აქ იქნებდა მოიგოს, თუმცა ვერ მოიგებს, იმიტომ რომ მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რა მაძლევს ამის საფუძვლებს და ხშირად ჟურნალისტები მეკითხებიან, გამოკითხვები? არა, გამოკითხვები მაინც არის ალბათური, რომელიც ან გამართლება ან არა. მე ამის საფუძვლებს, ამ დასკვნის გაკეთების საფუძვლებს მაძლევს ოფიციალური რიცხვები, რომელიც ჩვენ კი არ დავწერეთ. ბიძინა ივანიშვილის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დაწერა. წინა არჩევნები, ნახოთ რა ხდება. 2016 წელს 48%-იანმა ქართულმა ოცნებამ 50 ოლქში ვერ მოიგო პირველი ტური. ანუ 48%-იან ოცნებასაც კი არ ქონდა იმის ძალა, რომ მას ერთ-ერთზე მოეგო მაშინ ჩვენთან ნაციონალურ მოძრაობასთან პირველი ტური. მას 50 ოლქში მეორე ტური დაჭირდა. როგორ ფიქრობთ თქვენ 35%-იანი ოცნებას სადმე პირველ ტურში რამეს მოგების შანსი აქვს? და მეორე ტურში რატომ მოგვიგო? იმიტომ რომ ყველანი იყო გაერთიანებული ჩვენს წინააღმდეგ. ეხლა რა ხდება? ეხლა ყველანი არის გაერთიანებული. პირველივე ტურში აპირებთ თქვენ ამას. მე ვამბობ რომ ჩვენ სხვათა შორის იცი რა ის რომ ჩვენ გვეყოლება ერთიანი კანდიდატი არ ნიშნავს იმას რომ ბევრი კანდიდატი არ იქნება. უამრავი ვინმე გამოჩნდება დამოუკიდებელი პატარ-პატარა რომელიღაცა პარტიები. მე ვამბობ რეალურად ვინც წვეთს არჩევნების ბეწ, მსხვილი მოთამაშეები, ბუნებრივია რომ მაქსიმალურად ვიქნებით შეთანხმებული. როგორ ვიქნებით შეთანხმებული და მინდა ამას ხაზი გაუსვა, ყველა უბანს და ყველა ოლქს განვიხილავთ ცალ-ცალკე. ზოგიერთ ოლქში შეიძლება შეგნებულად ბევრი კანდიდატიც გვყავდეს. მაგალითად მესტია, ლენტეხი, ცაგერი, ამბროლაური ონი, რომელიც ვერ შეთანხმდებით და არა, როგორ ვერ შეთანხმდებით, მაგრამ იქნებ, არ ვიცი, იქნებ ჩავთვალოთ საჭიროთ, რომ ონელიც იყოს, ამბროლაურერიც იყოს, ონელმა ონში წაართვას ხელისუფლებას. არ ვამბობ რომ ასე იქნება. ვამბობ რომ მოსაზრება იქნება. მე ვამბობ ერთ რამეს, ურბანულ ცენტრებში, თბილისში, ქუთაისში, ბათუმი, რუსთავი, დაახლოებით 30 ურბანული ცენტრია. მაგალითად, ყველას გონია რომ აი ხონში ოპოზიცია ძლიერად არის, რადგან თქვათ
სერიოზული მხარდაჭერა მაქვს ხონელების მხრიდან, მაგრამ მე მინდა უცნაურ ამაზე გავამახვილო ყველა ყურადღება. პირიქით ხონში ოპოზიცია კი ვარ ძლიერად, მაგრამ ქართული ოცნება ძლიერადაა. რატომ? იმიტომ რომ ხონში არის ან ქართული ოცნება, ან ვარ მე და ჩემი მეგობრები, პოლიტიკური თვალსაზრისით ვამბობ. იქ პოლარიზებულია, განაწილებულია ხმები და 50%-დან ვართ ორივენი ახლოს. მაგრამ ურბანულ ცენტრებში იცით ქართული ოცნების შედეგები როგორია? 25%, 30%. რატომ? იმიტომ რომ ურბანულ ცენტრებში არ არის პოლარიზებული სიტუაცია, არ არის მხოლოდ ქართული ოცნება და ევროპული ან ნაციონალური მოძრაობა. აქ ბევრია სხვა. ამიტომ ჩვენ მინიმუმ ნებისმიერ შემთხვევაში ვეცდებით, რომ ბევრ ოლში ვყავდეს შეთანხმებული ერთი კანდიდატი, რომ პირველივე ტურში დაახლოებით 30-მდე მაჟორიტარი მაინც მოუგოთ ქართულ ოცნებას და თუ ქართული ოცნება 30 მაჟორიტარში მაინც მარცხდება, თუ ქართული ოცნება პროპორციულ ნაწილში მარცხდება, ანუ პირველ ტურში უკვე ბედი გადაწყვეტილია, მეორე ტურები რომც იყოს რომელიმე ოლქში, მეორე ტურში დამარცხებული ქართულ ოცნებას გამარჯვების შემთხვევაშიც კი აღარ ექნება გამარჯვების შანსი. დაგახსენებთ 2016 წელს მეორე ტურში ქართულმა ოცნებამ რატომ მოგვიგო პრინციპად? იმიტომ რომ პირველ ტურში უკვე დამარცხებული იყო, პრაქტიკულად ფორმალობა იყო მეორე ტური, ხო, რომელშიც მაინც მივიღეთ მონაწილეობა, მაგრამ იმიტომ რომ პატივი ვეცით ჩვენს ამომრჩეველს. ანუ შეთანხმება მაჟორიტარულ ოლქებში ეს არის თქვენი ტაქტიკა. ტაქტიკის საკითხია მხოლოდ და კიდევ ერთ რამეს ვამბობ. ჩვენი რამდენიმე თქვა პარტნიორი პარტია ამბობს, აი ოპოზიცია სუსტები ვართ და ბიძინა ივანიშვილი თუ ასე ჩვენ რაღაცა არ ვქენით, მოგვიგებს. არა, გამორიცხულია, ჩვენ რომც ვერ შევთანხმდეთ. ჩვენ ბოლომდე რომ დავიმარჯვოთ, ამისთვის რა ვჭირდება? პირველი ბიძინა ივანიშვილმა 50%-ზე მეტი არ აიღოს და მეორე თუ მან ვერ აიღო 50%-ზე მეტი, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ, ხო, ყველა ერთად მაინც. ოღონდ ჩვენ რო ვიღებთ 50%-ზე მეტ ჯამში არ კმარა, მე ჩვენ ეს 50%-ზე მეტი უნდა თავრობად ვაქციოთ, ანუ უნდა შევთანხმდეთ. მაგრამ ჩვენ რომც ვერ შევთანხმდეთ, ბიძინას 35%, ამით ხო არ გაიზრდება. ამიტომ ბიძინა ივანიშვილის მარცხი არის გარდაუვალი. ოღონდ ფიქრობთ ბატონო გაგოახლა რომ ჩვენ ჭირდება რომ ბიძინა ივანიშვილის მარცხი მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის მარცხად არ დავტოვოთ და ქვეყნის წარმატებად ვაქციოთ. არა, ქვეყანა არც ერთ ვარიანტში არ დამარცხდება. ოღონდ ვიმეორებ, რომ ბიძინა ივანიშვილის დამარცხება უკვე არის წინ გადადგმული ნაბიჯი. ოღონდ რატო გადავდგათ ერთი ნაბიჯი წინ? ქართველებს რა იყო ორი ნაბიჯიანი ამოცანა. ანუ წინასწარ შეთანხმდეთ რა იქნება შემდგომ? ეს ჭირდება თქვენი აზრით? წინასწარ შეთანხმდეთ თუნდაც იცი რაზე? აი როგორ შეიძლება პირობითად ვამბობ, ლეიბორისტული პარტია, რომელიც თავისი მიდგომებით არის თქვა სოციალისტური, მემარცხენე და მემარჯვენე პარტიები შევთანხმდეთ ყველაფერში, მაგრამ ხომ არის თემები, რაზეც პრობლემა არ აქვს. მაგალითად მართლმსაჯულება მემარცხენესაც და მემარჯვენესაც ერთნაირად აქვს წარმოდგენილი. მაგალითად პროკურორის, გენერალური პროკურორის არჩევის სისტემა, მაგალითად აუდიტის სამსახური როგორ უნდა აპირებთ ამას, ბატონო კაკო? არ ვაპირებთ, ეს პროცესი უკვე დაწყებულია. ეს პროცესი დაწყებულია დირჩის ოფისში, ოღონდ დირჩის კი არ არის. ჩვენ ყველა მონაწილეობთ, ეს პროცესი დაწყებულია ვარშავაში. პირველი ამოცანა გაქვთ რომ დაამარცხოთ ივანიშვილი, მეორე ამოცანა უთხრათ ხალხს რა იქნება შემდგომ ძირითად თემებზე. ამის შემდეგ უკვე თუ ჩვენ თანხდებით როგორ მართოთ ქვეყანა და ვახერხებთ პოზიციების შეჯერებას, თვითონ რომ მართოთ ქვეყანა, მაგრამ თუ ვერ თანხდებით მე ამის მიღმა ვადამდელი? ბუნებრივია, იმიტომ რომ ვადამდელი არჩევნები ეს არ არის ტრაგედია. ვადამდელი არჩევნების იბრძოლება მოგვახვია თავს ბიძინა ივანიშვილმა, ხო? პროპორციული არჩევნები რომ ყოფილიყო, ხო, არანაირი ვადამდელი საჭიროება არ იქნებოდა, იქ ან იგებდა მემარჯვენე შეთანხმებაა საჭირო. კეთახმები, ოღონდ იქ ან მემარჯვენე ტიპის პარტიები იგებს, ან მემარცხენე ტიპის პარტიები, იმიტომ რომ სხვა არ არსებობს, ხო? არის ან მემარჯვენე, ან მემარცხენე და თუ ერთს აქვს უმრავლესობა, მაშინ არ აქვს მეორეს. თუ მემარცხენეებს ექნებოდა უმრავლესობა, მაშინ მემარჯვენეები დაველოდებოდით, როდის დავაყენებდით ხალხს ჩვენ ჯგუფზე. ამის ყველაზე კარგი გამოსავალი იყო პროპორციული არჩევნები. არ არის ეს პროპორციული, აი დასრულებისკენ მივყავს ბოლო კითხვით. ნახეთ ბატონო კაკო, ოპოზიციის იმ ნაწილს ასე მოგიხსენიათ ყველა ვინც ლეიბორისტული პარტიის ოფისში მრგვალი მაგიდის ირგვლივ ხეთხართ არჩილ თალაკვაძემ მათთან შეთანხმება ვერ შედგაო სამწუხაროდო და ელით რომ სხვასთან შედგება შეთანხმება ვინმესთან ქართული ოცნება დაჯდება მაგალითად მოლაპარაკების ფორმატში ვისაც ექნება შეთავაზება მის მიმართ აი მაგალითად ბექანაცვლიშვილმა თქვა ასეთი რამ იგივე კობერიძემ და მისმა გუნდმა თქვა რომ 150-ზე თუ პირობებია იქ ოღონდ შემდგომ სრული უფლება აქვს სრული უფლება აქვს. თქვენ ასეთ დროს რას ამბობთ? ჩვენ ვამბობთ მარტივ რამეს. ჩვენ
ვიღაცას გონია რომ ჩვენ სისტემის შეცვლა გვინდოდა მხოლოდ იმიტომ რომ ამ სისტემაში ბიძინა ივანიშვილის დამარცხება ვერ წარმოგვიდგენია. ჩვენი დამოკიდებულება იყო მარტივი. სისტემა არ უნდა იძლეოდეს თეორიულ შანსსაც კი, რომ 30%-იანმა პარტიამ დააკომპლექტოს მთავრობა, რომ 10%-იანმა მთავრობამ დააკომპლექტოს მთავრობა. და ეს სისტემა, დღევანდელი სისტემა იძლევა თეორიულად შანსს, რომ 10%-იანმა პარტიამ მთავრობა დააკომპლექტოს. მაგალითად 2003 წელს შევარნაძეს რომ აღიარება გაეკეთებია რომ ნაციონალური მოძრაობა გავიდა პირველ ადგილზე რომ ჟვანიას გუნდმა გადალახა 7%-იანი ბარიერი იცით რა მოხდებოდა ხელისუფლებაში იცით ვინ იქნებოდა 20%-იანი შევარნაძე ოღონდ მაჟორიტარების ხარჯზე იმდენად მახინჯია ეს სისტემა ანუ შევარნაძე ხელისუფლებას კი არ კარგავდა მაშინ ოღონდ არ ეყოთ აი იმდენად ბოდიშვიხტი და იღორეს რომ პირველი ადგილზე გასვლაც მოინდომეს ჟვანიას და მისი გუნდის თამაშგარე დატოვება მოინდომეს საერთოდ ამას მოყვა ის რაც მოყვა დღევანდელი სისტემა იძლევა ამის საშუალებას 150-ზეც იძლევა საშუალებას რომ 30%-იანმა პარტიამ დააკომპლექტოს მთავრობა კოალიციის გარეშე ამიტომ ჩემთვის 150 და 77-73 შორის პრინციპული განსხვავება არ არის ჩვენ გვინდოდა ქონოდა ქვეყანას პროპორციული არჩევნები. არ უნდა ივანიშვილს, მაშინ მის გასანადგურებლად 150 წიკმარებს და 77-73-ზე წიკმარებს. შეცვლის შეცვალოს. მაგრამ ჩვენ პრინციპის გამო არ გვაქვს ეს მოტივი. ჩვენ ვეუბნებით, რამდენმა პროცენტიანმა შეიძლება რომ მთავრობა დააკომპლექტოს. 40-იანმა 40-ზე ნაკლები უნდა მიიღოს პარტიამ და მაინც უნდა კონდეს მას დაკომპლექტების შანსი. ამბობენ რომ როგორ გეკადრება არაო. მაშინ თუ 40%-იანზე უფრო დაბალზე ვიტყვით რომ არ უნდა კონდეს შანსი მთავრობის დაკომპლექტების 40%-იანმა რო ვერ დააკომპლექტოს მთავრობა, ამას ჭირდება 125-25-ზე. ანუ 125-25-ზე და 130-20-ზე რიცხვები კი არ მოგიტანია შემთხვევით. ამ პრინციპმა განსაზღვრა. აი ეს არის სულ ბოდიშვიხტი, იმიტომ რომ მაგრამ მინდოდა რომ ეს აზრი ბოლომდე დამსრულებოდეს. აზრი მოვისმინეთ ჩვენ ბოლომდე. ამიტომ ჩვენ ამაში მხარს ვერ დაუჭერთ ქართული ოცნების ყოფილ და ამჟამინდელ წევრებს აქვს საკმარისი რაოდენობა თუ მიიღებენ ეს მათი გადასაწყვეტი. დიდი მადლობა. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს, რასაკვირველია, ისე ერთ-ერთი მთავარი თემა გენერალური პროკურორობის კანდიდატია ჯერ ისევ ხვალამდე შოთაძე და რასაკვირველია საარჩევნო სისტემა. ამ ორი თემით ჩვენ გედევან ფოფხაძესთან ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ბატონო გედევან. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დღეს თქვენ კითხვა დაუსვით, მე დავამახსოვრდა პრინციპში ეს კითხვა შოთაძეს, რომ აი ივანიშვილის მისამართით რომ მოგიწიოთო სამართალ წარმოების დაწყება, რასიზა თუ ამ დროს ეს არისო თქვენი ტესტი. თქვენი აზრით რა სიზამს ის? არ ვიცი, ჩემთვის პრობლემა ისე არ მიპასუხა ირაკლი ამ კითხვაზე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო ძალიან მარტივი ტესტი. მთავარი პროკურორობის კანდიდატი აღენებს თუ არა კანონის უზენაესობას ყველაზე უფრო მაღლა და თუ გამორიცხავს თეორიულად იმის შესაძლებლობას, რომ ვინმე პერსონალია შეიძლება კანონზე მეტი იყოს მარტო იმიტომ, რომ არის რაღაცა კონიუნქტურა. ახლა ამაზე პასუხი ჩემი აზრით არის ძალიან მარტივი, ეს ტესტი შეძლო ძალიან მარტივად გაევლო, იმიტომ რომ არ შეიძლება შენ ვინმე ყავდეს, ვინმეზე ქონდეს მტკიცებულებები, იყოს ვიღაცაზე საკმარისი მტკიცებულება, რომ ის არის სისხლისამართლის დამნაშავე და იყო პროკურატურაში და არ წაუყენო ბრალი. რატომ არ გიპასუხა თქვენი აზრით? მე მიმაჩნია პოლიტიკური კონიუნქტურა ახლა ამას გამორიცხავდა, ჩემი მხრიდან შეიძლება ცოტა არაკორექტული იყოს საერთოდ ეს საკითხი შემოვიტანეთ ეს წესრიგში, მაგრამ იმ კითხვების ფონზე, რომელსაც ჩვენ ვსვამდით, ჩემთვის ესეც იყო პრინციპული რა, იმიტომ რომ ხალხისთვის ამ შემთხვევაში მთავარი პროკურორი როგორი უნდა იყოს, ხო? აქ ხო არ არის პოლიტიკურ კონიუნქტურაზე, როგორი უნდა ოპოზიციას, როგორი უნდა ბიზნესმენის თავარი. ხალხს უნდა ყავდეს მთავარი პროკურორი, რომელიც კრიმინალთან იბრძოლებს, რომელიც შეურიგებელი იქნება ნებისმიერი სახის დანაშაულთან, ნარკოტრაფიკთან, კორუფციასთან, ყაჩაღებთან, ბანდიტებთან. ახლა პროკურორი, რომელიც რაიმე საკითხთან დაკავშირებით შეიძლება იყოს ცოტა ლოიალური ის მთლიანობაში ანგრევს ამ სისტემას და მიუხედავად იმისა რომ ირაკლი შოთაძეს როგორც პროფესიონალს არასდროს ამას ეჭვის ქვემოთ არ უყენებდი და არ მიმაჩნია რომ ცუდი იურისტია და თქვა გაუმართავად პასუხებს არ იძლევა მაგრამ
ჩემთვის პრობლემა ეს არის, რომ ირაკლი შოთაძე არ არის ის პერსონა, რომელსაც შეუძლია უკომპრომისოდ ებრძოლოს კრიმინალს და ებრძოლოს დანაშაულს. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში შეჩევითი ამის მიდგომა თქვენი მე აზრით? ვცდილობდი რომ ამ კითხვაზე მისგან გულწრფელი პასუხი მიმეღო და ნუ ახლა ამ მოცემულობაში მე ძალიან კარგად მესმის, რაც დღეს ქვეყანაში ხდება უგულავასთან მიმართებაში, ეს არ არის კორუფციასთან ბრძოლა, ხო, ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული კორუფციასთან ბრძოლა. თუ შენ ებრძვი უგულავას მართლა კორუფციის გამო, შენ ყავს შენი კორუმპირებულები, ისინიც უნდა დაეჭირო. თუ ჩვენ ერთიან სტანდარტზე თანხმდებით, მაშინ უჩამამაცაშვილის ციხეში უნდა იჯდეს, ფარცხალაძის ციხეში უნდა იჯდეს, ჟანყარაშვილის ციხეში უნდა იჯდეს, ალბათ კალაძის ციხეში უნდა იჯდეს. ეხლა რაც დღეს ქვეყანაში ხდება, გავიდეთ ქუჩაში, ხალხს ვკითხოთ და ეს საერთო საზოგადოებრივი განწყობა კორუფციასთან მიმართებაში გამოვარკვიოთ, ხო? ახლა ჩვენ თავარი პროკურორი რისთვის გვინდა, რომ დანაშაულს ებრძოლოს, ხო? დანაშაულთან ბრძოლა ერთიანი სტანდარტით უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში თუ შეჩევითია მისთვის მართლმსაჯულება და ებრძვის ვიღაცას, იმიტომ რომ ის კია რაღაცაში დამნაშავე, მაგრამ არ ჯდება მათ კონjunktურაში, ეს მაინც პოლიტიკური დევნაა. პოლიტიკური დევნა არ ნიშნავს უდანაშაულოს დევნას. პოლიტიკური დევნა ნიშნავს პოლიტიკურად მოტივირებულ დევნას და თუ ჩვენ ვებრძვით დანაშაულს და გვინდა ყავდეს პროკურორი, რომელიც იბრძოლებდა კრიმინალის წინააღმდეგ, ჩვენ ვიქნებოდით ბედნიერი იმით, რომ ესეთი რაღაცა საქართველოში მოხდა, რომ მას ყავს დამოუკიდებელი პროკურორი მომართული დანაშაულის წინააღმდეგ. ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლების 7 წლის თავზე ხედავთ, რომ ეს მოცემულობა ჩვენ არ აგვაქვს და ჩვენ დაუბრუნდეთ ზურაადეშვილის პროკურატურას და დაუბრუნდეთ იმ საწყის რითაც 2012-ში დავიწყეთ და რაზეც ვსაუბრობდით, რომ აი ახლა ჩვენ გამოვიყვანთ იუსტიციის სამინისტროდან, ვაქცევთ დამოუკიდებლად, რაღაცა კანონებს შევქმნით, რეფორმას შევატარებთ, პროკურორ საბჭოს შევქმნით. პრინციპში მერვე წელი დაიწყო ქართული ოცნების 2020-ია, ხო? აი, აქ მინდა რომ გითხოთ. 2020 წელს 8 წლის თავზე ქართულ ოცნებას აღარ დარჩა აი 2012-ის კადრი რომ ახსენდება, ვინ იდგნენ ერთად ოპოზიციაში ამ კოალიციაში, არც ერთი ცნობილი ლიდერი მის გვერდით აღარ არის. ივანიშვილი დარჩა პირისპირ საკუთარ პარტიასთან, რომელიც ასევე დატოვა პრინციპში ყველა პოლიტიკურმა ლიდერმა, ვისაც ჟურნალისტები წერდნენ და იცნობდნენ. ყველა, ნუ 90% ეს არის მოცემულობა. რა დარჩა ივანიშვილს ამ არჩევნებზე თქვენი აზრით? ეცეთ რა არის? ახლა მე რო გითხრათ, რომ თავარი ლიდერების დაკარგვა კი არ იყო, თავარი იყო ის, რომ იდეები დაიკარგა რა, ის თუნდაც ილუზორული იდეები, რომელიც 2012 წელს იყო, რომ ჩვენ პოლიტიკურ სისტემას წავართმევდით, პოლიტიკურ ნომენკლატურას და ჩავაყენებდით ხალხის სამსახურში, აი ეს იდეა გაქვს რა ახლა. ის ხალხიც ნელ-ნელა მაგიტოტოვებდა ოცნებას, იმიტომ რომ ყველას თავისი იდეები ემსხვერპლოდა ეტაპების მიხედვით. ახლა რა თქმა უნდა, მცდელობა იმისი, რომ ოცნება ამ პოლიტიკურ მოცემულობაში არ შესულიყო, ჩვენი მხრიდან იყო და ჩვენთვის 2012 წლის 1 ოქტომბერი არ იყო რიგითი დღე. ეს იყო დღე, როდესაც ჩვენი აზრით ჩვენ ხალხთან ერთად გავიმარჯვეთ სისტემაზე, უსამართლო სისტემაზე. მაგრამ ფაქტობრივად დღეს უკვე მერვე წელს ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის ფაქტია, რომ სისტემა არის ისევ გამარჯვებული. ამიტომ ბიძინა ივანიშვილი დარჩა სააკაშვილის სისტემასთან ერთად რა. რეალურად ბიძინა ივანიშვილი დარჩა სააკაშვილთან ერთად და ეს თავარი მისი მოკავშირე და მიშა სააკაშვილი, რამდენადაც პარადოქსულად არ უნდა ჟღერდეს, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი რო არა ეს პოლიტიკური ტანდემი და ეს მოცემულობა ორპოლუსიანი, ახლა მე მესმის რომ ვთქვათ პოლიტიკური სპექტრის გარკვეულნაირად თავისი ხედვა აქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მიმაჩნია რო არა ეს ორი პოლუსიანი პოლიტიკური მოცემულობა ქართულ ოცნებას სათქმელიც არაფერი არ ექნებოდა რა. დღეს ძირითადი რიტორიკა იყო, რომ რაც უდებია ნაცები, როგორ შეიძლება ისევ ნაცებისგან გაიხედოს კაცმა, ვთქვათ დავეთანხმე მაგაში, რომ ნაცები უდები არიან და ნაცებისგან უნდა გავიხედოთ და მე მართლა მგონია, რომ ნაციონალურ მოძრაობის მოსვლა ხელისუფლებაში იქნება არანაბიჯი წინ, არამედ ორი ნაბიჯი უკან. ასე რომ თუ ერთი ნაბიჯი უკან არის ოცნების დარჩენა, ქართული ნაცების მოსვლა არის ორი ნაბიჯი უკან, მაგრამ თუ ჩვენ წინ გვინდა წასვლა, ეს ორპოლუსიანობა უნდა დავანგრევოთ. აი, თავარი არგუმენტი და რაც დარჩა ქართულ ოცნებას თავის სასარგებლოდ, ჩვენ ხო ნაცებზე ვარესები არა ვართ. აი, ახლა თქვენ იმეორებთ ივანიშვილის არგუმენტს, ამბობთ, რომ ივანიშვილის არგუმენტი ეს თავარი მას დარჩა, რომ იქით თავარი არგუმენტი ეს არის. კი ბატონო. მაგრამ იმ ხარეს იმ რგვალი მაგიდის ირგვლივ დღეს გიორგი მარგველაშვილიც აპირებს დაჯდომას, ხო? მეოთხე პრეზიდენტი ქვეყნის მან თქვა ამ ეთერში, რომ ეს მისი პრობლემაა. პრობლემაა ეს მისთვის თქვენი აზრით? ეს იქნება მისი პრობლემა. ოპოზიციასთან ერთად დაჯდომა ლეიბორისტების ოფისში პროპორციული სისტემის მისაღწევად? ხო, ვიცით რა არის, მე არ მიმაჩნია, რომ
პროპორციული სისტემის მისაღწევად თქვათ ჩვენ გასაკეთებელი არ გავაკეთეთ, ხო ჩვენ ღილაკსაც მივაჭირეთ თითი პოლიტიკური პოზიციას დავაფიქსირეთ. უმრავლესობა დატოვა იმ ხალხმა, ვინც დაინახა რომ ქართულმა თქვენ არ ოცნება ფიქრობთ რომ ახლა პოლიტიკური აქტიურობის დროა? აბა სად უნდა იაქტიუროს მარგველაშვილმა თქვენი აზრით? არა, იცით რა არის, მე მიმაჩნია რომ ის მივიდე წარსულში რა, დროის მანქანა გააკეთა და გადავიდე წარსულში და როგორმე არ დარჩეს წარსულში. მე მიმაჩნია რომ ის მაგიდაზე ეს პრობლემა არის და ყველას უთვლი იქ ვისაც უნდა მომავალი პოლიტიკურ პროცესში და ფიქრობს მომავალზე, უნდა იფიქროს მომავალზე. მომავალი სად არის თქვენთვის? როგორ უნდა მიაღწიოთ? როგორ უნდა მიაღწიოთ? ქართულ ხალხთან ერთად უნდა მივაღწიოთ, ჩვენ ზუსტად ვიცით რომ ქართულ ხალხს არ უნდა ეს პოლარიზება, არ უნდა არც მიშა და არც ბიძინა, იმას უნდა წინ წასვლა და ფაქტობრივად სარკია არც მიშა და არც ბიძინა ეს ფორმულა ივანიშვილის მხრიდან ხშირად გათქმული იმ მაგიდის ირგვლივ მჯდარი პარტიების დღის წესრიგიც არის რომ მათაც არ უნდათ ეს პოლოსიანობი არ ზის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა ალბათ დამეთანხმებით ხო მაგალითად ზის ლელოს წარმომადგენლები ხო არა მე მესმის რომ იქ ლელოს წარმომადგენელი ზის და შეიძლება სხვა რაღაცას ფიქრობს მაგრამ დომინანტი მაგიდასთან ნაციონალური მოძრაობა ეს ვინ გადაწყვიტა თქვენი შეფასება ასეთი? ახლა მე რასაც ვამბობ შემი შეფასება მე ხوار გეუბნებით რომ განსხვავებით მაგიდისგან და განსხვავებით ივანიშვილისგან მე როცა რაიმეს ვსაუბრობ არ მიმაჩნია ეს დოგმა უნდა იყოს და სხვა ეს არის თქვენი აზრი კი ბატონო აი ახლა მინდა გითხოთ ზუსტად თქვენი აზრი ფრაქციის აზრი რომელშიც ხართ თქვენ წარმოდგენილი ფრაქციას აქვს მოსაზრება როგორც მივხვდი კობერიძემ რაც თქვა ეს არის ფრაქციის მოსაზრება ხომ აი რა არის თქვენი გამოსავალი ჯერ ეს მითხარით და აპირებთ თუ არა ამ გამოსავლისთვის ივანიშვილის პარტიასთან პირისპირ დაჯდომას და მოლაპარაკებას. იცით რა არის ახლა მე არ მიმაჩნია ეს ნიშნავს რომ ჩვენ მანდამაინც ივანიშვილის პარტიასთან ვჯდებით მოლაპარაკებას. გადაწყვეტილების მიმღები ის არის ეს ქვეყანაში. გადაწყვეტილების მიმღები არის პარლამენტში 113 ადამიანი. ფაქტია რომ სხვანაირად ჩვენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერ ვღებულობთ. ჩვენ მაქსიმალური მობილიზაცია მოახდინეთ ოპოზიციური ხმების განჯისხის დროს, როცა კონსტიტუციაზე პროპორციული არჩევნების საკითხი ისმებოდა, იმათმა გადავთვალეს ჩვენ და ზუსტად იმდენი ხმა დააკლეს კონსტიტუციას, რომ თეორიული შანსი არ ყოფილიყო მისი გასვლის. გასაგებია რომ 150 იქნება თუ 125 25 თუ იმათ არ უნდათ იმდენ ხმას დააკლებენ ამ პროცესს, რამდენსაც თვლიან საჭირო და გადაწყვეტილება მიღებული არ იქნება. მე მიმაჩნია ამ შემთხვევაში ორი სტრატეგიული საკითხია გადასაწყვეტი. ჯერ ერთი თუ ქართულ ოცნებას მართლა აქვს სურვილი წამოვიდეს რაღაცა კომპრომისზე, ამ კომპრომისს ჩვენ უნდა ჩავეჭიდოთ და დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ მზადავართ შეთანხმებას. მე არ მჯერა ამ სურვილის, მაგრამ მეორე მხრივ ხონდა გადავამოწმოს რეალობა თუ არა. ხა თუ მე არ დავჯდები კიდევ ერთხელ და არ მივაჭრები ღილაკს რაღაცა კომპრომისული ვარიანტის, იქ მე ხმებს დამაკლებენ თუ არ დამაკლებენ, მე არ მეცოდინება. რა არის თქვენი კომპრომისული ვარიანტი? ჩვენ გვაქვს ჩვენი პირობები. პირველ რიგში ჩვენ არ უნდა შევეხოთ 20-24-ს. ეს საკითხი უნდა გამოიწყოს ეს წერია კონსტიტუციაში, პრინციპში 2024 წელი წერია, რომ არის პროპორციული. მოდით რა. 24 წელი წერია ეს ამ მონაცემები დამეთანხმეთ რომ წერია. არ ვიცი, შეიძლება ზუსტად ვიცოდეთ თუ დრაკონის ან იმის რაღაცის წესია. მაგრამ ეს არ ვიცი? ხო, არა, ეს შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ თუ ჩვენ კონსტიტუციაში ცვლილებებზე მივდივართ და ხელისუფლება აყენებს საკითხს, რომ მე მარტო იმ შემთხვევაში მოვდივარ, რამე ცვლილებაზე თუ მე ამას 150 გრძელვადიან პერსპექტივაში ვთავაზობ, ეს ჩვენთვის არის გამორიცხული თემა. ეს არის ჩვენი წითელი ხაზი, რომელსაც ჩვენ არავისთან ერთად არ გადავდახავთ. პრინციპში მათ საკონსტიტუციო უმრავლესობა დღეს არ აქვს, ისინი მარტო ამას ვერ შეცვლიან. თუ არავინ არ დათანხმდება ამიტომ ეს არის სწორედ ის მოცემულობა, რომელიც კი ბატონო, ამ მოცემულობა კი, რასაკვირველი, ამაში გეთანხმებით. ჩვენ ვაფიქსირებთ იმას, რომ 20-24 არაფერი არ უნდა შეეხოს და ეს უნდა პოლიტიკურად იყოს გამორიცხული. რა შეიძლება ამ არჩევნებს? გარდა ამისა, თუ ხელისუფლება მოდის უკეთეს მათემატიკაზე ვიდრე გვაქვს დღეს, ჩვენთვის აი წმინდა მათემატიკური თვალსაზრისით ნებისმიერი უკეთესი მათემატიკა არ მისაღები. ამიტომ ну, რა თქმა უნდა, ჯობია 100-ზე მეტი, მაგრამ თუ 150-ზე იქნება, ჩვენ ამას დავთანხმდებით, თუმცა ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი შეთავაზება, რომ ვადამდელი არჩევნები თუ ჩატარდება, ისიც ჩატარდეს 150-ზე და არაპროპორციული სისტემით, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა არასტაბილურობის ელემენტი შევიტანოთ წინასაარჩევნო გარემოში. ეს წესით მათაც უნდა აწყობდეს და საზოგადოებასაც, იმიტომ რომ არ ამგონია ვინმეს აწყობდეს ორი არჩევნების ზედიზეთ წელს და თან ვითარების ესკალაცია. ივანიშვილს თუ აწყობს ეს თქვენი აზრით? 150-ზე პრინციპში ოცნების შემოთავაზებაა, ბატონო. იცით რა არის? 150-ზე არის ოცნების შემოთავაზება, რომელზეც მან საყოველთაო არჩევნების კი, ეგეც დავამატოთ აუცილებლად. უბრალოდ იმ მაგიდის ირგვლივ, ვისაც ელაპარაკებოდა ის აქამდე ვერავინ ამაზე ვერ დაითანხმა 150-ზე.
ვერავინ. ეს იყო ოცნების წინადადება. ხო, მაგრამ იქ მიდის საუბარი 125, 25-ზე, 120-ზე, 30-ზე ხა. მე გონია რომ ქართულ ოცნებას ქონდა სწორედ მაგ გათვლა, რომ მაგიდასთან მაგას არავინ არ დაეთანხმებოდა 150. და მზად იყო ჩამოსაწევა? არა, მას იმედი აქვს, რომ ამ თემაზე არავინ არ გაყვება ხმები, ამისთვის არ დაგროვდება და ამას ის გაასაღებს ისე, რომ აი რა ვქნა მე წავედი კომპრომისზე და თმა მაგიდა აყირავეს და იმათ არ უნდა შეთანხმება. ეხლა და მაგას გეკითხები ზუსტად ახალი მაგიდა შეიძლება ვიხილოთ, სადაც თქვენი ხდებით, მათ შორის ნაცვლიშვილმა თქვა, რომ მასაც აქვს რაღაც წინადადებები, სადაც იმსჯელებთ აი ამ თეორიებზე. ჩვენ უნდა ჩვენი რესურსი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ესეთი ახალი მაგიდა გაჩნდეს. ანუ ველოდოთ უნდა ამას. რომ მათგან სურვილი იყო ჩვენ ველით შემოთავაზებას, რომ ასეთი სურვილი გაცხადდა მათი მხრიდან. ოცნების მხრიდან? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მათ ჯერჯერობით ჩვენ წინადადებაზე ასე ვთქვათ დიდი ენთუზიაზმი არ გამოვხატავთ. 150 თანხმებით 2024 წელს თუ იქნება პროპორციული და გაქვს კიდევ ერთი დათქმა. საყოველთაო არჩევნები. ყველა მოვიდეს არჩევნებზე, თუ არა იქნება ჯარიმა. არა, ჯარიმა ალბათ არ იქნება, მაგრამ საერთაშორისო პრაქტიკა შეგვიძლია გავითვალისწინოთ და ვიფიქროთ ის ფორმა, რომელიც იქნება, მაგრამ ქვეყანაში სადაც ყოველთვის პრობლემაა იმისი, რომ არ მისული ამომრჩეველი თავისი ჩაყრილი ხმების გამო მე დგება იმ რეალობის წინაშე, რომ თვითონ არის პირველ რიგში უკმაყოფილო რეალობის, რომელშიც მე ცხოვრობს, განცდა იმისი, რომ ეს ქვეყანა ჩვენი მისახედია და ჩვენი პასუხისმგებლობაა პოლიტიკური, მე რაც ხდება, ადამიანებს უნდა გაუჩინოთ. ახლა საყოველთაო ჯარი თუ არსებობს, ქვეყანაში საყოველთაო საარჩევნო ხმის უფლება რატო არ კი ბატონო, არის ეს ასეთი მოდელები მოქმედებს მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყნებში და რომ ჩაგეკითხოთ აქვე, აი ეს მაგიდა სადაც არ იქნება ყველა ვისაც მანამდე ელაპარაკებოდა უცნება. თქვენი აზრით ახლა ოცნებას მისცემს თუ არა შანსი იგივე საერთაშორისო პარტნიორებთან თქვას, რომ აი მე მაგიდის ირგვლივ სხვა ოპოზიცია მიზის. ეს შედის თუ არა მის თამაშში, არ ვიცი, ცით რა, მე ამ შემთხვევაში მგონია, რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ რა არის კარგი ქვეყნისთვის და რა არის ხალხისთვის უკეთესი და მე მგონია, რომ სტაბილური პოლიტიკური გარემო და გარკვეული წესები პოლიტიკური პროცესის ამ შემთხვევაში ქვეყნისთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესკალაცია ვითარების ქვეყანას და ხალხს არც შემთხვევაში არ აწყობს და ამით წაგებული დარჩება პირველ რიგში ქვეყანა და ხალხი. ხა თქვენ ბატონ გაგოსაც ეკითხებოდეთ ამ პროცესში რომ თავარი მოქმედებიანი მაინც ქართველი ხალხია, ხო? პარტიები ვართ ამ ხალხის მცირე ნაწილი და გვინდა არ გვინდა მაინც რაღაც პოლიტიკურ კონიუნქტურაზე ვართ მორგებული და ჩვენ კერძო ინტერესებს ვდებთ ამ პროცესში, ხო? თუ საჯარო ინტერესი გადაფარა ჩვენმა კერძო ინტერესმა, ხო? მაშინ ეს პოლიტიკური პროცესი საერთოდ საჯარო ინტერესი ყველა კვლევით ბატონო გედევან არის პროპორციული არჩევნები. ყველა საჯარო ინტერესი ამას გარანტირებულად ვერ დაგეთანხმებით რა, იცით რა არის? იმიტომ რომ რეგიონებში მე ვიცი განწყობები მე თვითონ მაჟორიტარი ვარ და რომ ჩაატაროთ რეფერენდუმი გარანტირებულად ვერ გეტყვით რომ რეგიონები პროპორციულ არჩევნებს ხმას მიცემს რა. რაც ცუდი მაჟორიტარიც არ უნდა ყავდეთ იმათ მაინც აქვთ იმის განცდა რომ ვიღაცა მათ რაიონს წარმოადგენს პარლამენტში და იცით რა გულნადაწყვეტილები არის ეს რაიონები რომლებიც გამსხვილების შედეგად მაჟორიტარები და კვლევები, სანდოკლევები ამას ამბობს. მე გეუბნები რეგიონებში საშუალება არ ქონია ეს არის კვლევები რომელსაც მე პირადად ავტორიტეტული ორგანიზაციები ატარებენ, ხო? ჩემთვის მაჟორიტარ არჩევნები ყოველთვის უკეთესი იყო პროპორციული, ჩემთვის რომ ვინმეს ეკითხა, დემოკრატიულ ქვეყანაში თუ ვიცხოვრობდი, ახლა ინგლისში არის მაჟორიტარ არჩევნები და არავის არ გაუჩნდება სრული შეცვალოს, ხო? კი ბატონო. ხო, მაგრამ ეს პროცესი კერძის კითხვის ნიშნის ქვემოთ თავის დროზე ზვიად გამსახურდან დასვა. ხო, პირველი ვინც გამოვიდა მოთხოვნით რომ ჩავატაროთ შერეული არჩევნები, როცა მარტო მაჟორიტარული არჩევნები იყო საქართველოში, ხო ზვიად გამსახურდა და მან მიაღწია იმას, რომ მარტის არჩევნები 90 წელს ჩაშალა, არ ჩაატარებინა კომუნისტურ პარტიას მაჟორიტარული არჩევნები და შერეული არჩევნები ჩაატარა და პირველი ნაბიჯი პროპორციული არჩევნების იყო ეროვნული მოძრაობის მიერ გადადგმული. და გაჩერდა ეს ნაბიჯები, აღარ გადაიგდა. ეს ნაბიჯები გადაიგდა, იმიტომ რომ ხელისუფლებაში მოსული ყველა პოლიტიკური ძალა მაჟორიტარების მეშვეობით ინარჩუნებდა უსამართლოდ ინარჩუნებდა ხელისუფლებას. სხვა შორის პარადოქსია რომ ვარდების რევოლუციის დროს ის პროპორციული შედეგები გაუქმეს და მაჟორიტარები დატოვეს. ეს ზუსტად იმის მაჩვენებელია, როგორ უნდა ყველა ხელისუფლებას მორჩილი მაჟორიტარები ყავდეს თავისთან ერთად, იმიტომ რომ შევარდნაძეს მორჩილი მაჟორიტარები უცბად გახდნენ სააკაშვილის მორჩილი მაჟორიტარები და სააკაშვილის მორჩილი მაჟორიტარები მერე გახდნენ ივანიშვილის მორჩილი. კი, ნუ სამწუხაროდ უმრავლესობა ყველაზე არ დაასკვნა რომ ჩვენ ნაბიჯები უნდა გადავდგათ და საბოლოო ჯამში საქართველოს გადავიდეს პროპორციულ არჩევნებს. დიდი მადლობა, აი როგორ ეს არის საკითხავი, იმიტომ რომ მიზანს ყველა ასე ცალსახად ხედავს, მაგრამ გზებს სამწუხაროდ ჯერ ვერავინ აღწევს. ჩვენ ერთმანეთს აუცილებლად შევხვდებით ხვალ, ეს იყო დღევანდელი პოლიტიკის ფორმულა. მადლობა რომ გვიყურეთ.